ვახტანგის ოჯახი წლებია მესაქონლეობას მისდევს. Სწორედ ეს ოჯახური მეურნეობა გახდა მისი დედაქალაქიდან სოფელში დაბრუნების მიზეზი. ვახტანგთან ამ ოჯახური მეურნეობის მოსანახულებლად ჩავედით. Იმის გამო, რომ ახალგაზრდა ფერმერი ძირითადად მომთაბარე მეურნეობას ეწევა, მასთან ერთად ზღვის დონიდან 600 მეტრზე სოფელ ბაბოთში ჩავედით. აქ ახლა ფერმის ნაწილია განთავსებული. აქ ყავს საქონელის ნაწილი ამოყვანილი, იმიტომ რომ ეს საქონელი ძირითადად მიჩვეულია ის მთას და საძოვრებს. ესე გადაადგილები და ჩვენი მომთაბარეობით ჩვენ ვამარტივებთ და უფრო იაფიანს ვხდით საქონლის მოვლას. აქ ამ წუთში ყავს დაახლოებით 40 სულ საქონლამდე, რა ესე რო ვთქვა. ასევე ყავს საქონელი, ეგერ ხედავთ, ანუ იმ მთის ძირში ყავს დაახლოებით 20 სულამდე საქონელი. ვახტანგს ფერმაში ძირითადად მეხურცული ჯიშის საქონელი ყავს. იმის გამო, რომ მომთაბარეობენ, ზისგან სხვადასხვა პროდუქტს აქტიურად ვერ აწარმოებენ. ყველს მხოლოდ ზაფხულში ამზადებენ. აქ არ გვაქვს არც კომუნიკაცია, არც დენი გვაქვს, არც წყალი არა, მდინარეზე გვიწევს წყალზე ჩასვლა და ამიტომ ვერ ვახერხებთ ყველის სამოყვანას. ხბუები მიშვებული ყავს ზრდით და ვყიდით როგორც მეხორცულ საქონელს. ამბობს ვახტანგ მერკვილიშვილი. მთავარი პრობლემა, რასაც ახალგაზრდა ფერმერი ასახელებს, მესაქონლეობის დარგში თანამედროვე განათლების პრობლემაა. ისეთი ჯიშები შემოდის და ისეთი ჯიშები ვითარდება, მეხორცული ჯიშები შეიძლება ჩვენ მომგებიანად ვთვლიდე და მომგებიანად უყურებდეთ ამ საქონელს, ასე გაშვებულზით, მაგრამ ჭირდება ცოდნა, რა ჯიშები არის კარგი ამ პირობებში. შეიძლება ამ საქონელზე უკეთესი იყოს სხვა ჯიში ამ პირობებზე და ამ კლიმატზე. პრობლემებთან გამკლავებას დამოუკიდებლად ილობენ, თუმცა დახმარება სამინისტროდანაც მიიღეს. მიაჩნია, რომ ამ დარგში პროფესიონალი კადრები ყველა რეგიონს საკმარისად უნდა ჰყავდეს. წელს იყო მეზობელ სოფელში გაჩნდა დავადება, ძალიან შეგვეშინდა, ფერმაში ერთი 10 სული გაუწყდა და ესე მოვიქეცით, ამოვიყვანეთ სამეცნიერო კვლევითი ცენტრიდან სპეციალისტები სოფლის მეურნეობას დაუკავშირდით. თვითონ რაიონში ვერ მოვიძიეთ, რაუნ ვერ გავიგეთ, რო დაუწყდა იმას, რითი უნდა ვებრძოლოთ, რანაირად და დაგვეხმარენ ეს ხალხი. ვახტანგ მერკვილიშვილის სურვილია თავისი ოჯახური მეურნეობა კიდევ უფრო გააფართოვოს. ბაზარზე არსებული სტანდარტები დააკმაყოფილოს, ზის პროდუქცია წაწარმოოს და მეტი ჯანსაღი პროდუქტი მიაწოდოს მომხმარებელს. მიაჩნია, რომ ამით საკუთარი თავის ოჯახის გარდა წვლილს ქვეყნის განვითარებაში შეიტანს. ამასთან ის თავისი საქმით ამტკიცებს, რომ ქვეყანაში არსებული სოციალური პრობლემების მიუხედავად, ახალგაზრდებს დასახული მიზნების მიღწევა მაინც შეუძლიათ.